ამ ბოლო დღეების მოვლენებმა კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ ქართული ოცნება არა მარტო აგრძელებს ხალხის მოტყუებას, არამედ იმასაც ახერხებს, რომ საქართველო მსოფლიო თანამეგობრობის თვალში იმით შელახულად წარმოაჩინოს. მხოლოდ სამარცხვინო შეიძლება ეწოდოს ხელისუფლების ეგრეთ წოდებულ მოღვაწეობას საერთაშორისო ასპარეზზე. და ამის ნათელი დადასტურებაა ევროსაბჭოს ბოლო რეზოლუცია, რომელშიც თითქმის პოლიტპატიმრების სტატუსით არიან მოხსენებული ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნები. ეს არის დღევანდელი მართველი გუნდის უპასუხისმგებლობის, ზერელობის, არაპროფესიონალიზმის და სრული დოყლაპიობის კლასიკური მაგალითი. ქართულმა ოცნებამ ვერ ან არ მოახერხა აუხსნას მსოფლიო საზოგადოებას მოძალადე რეჟიმის მიერ ჩადენილი დანაშაულებების შესახებ. განაშეხსენება უნდა 26 მაისი, ნოემბერი, იმედის დარბევა და სხვა საქმეები. მიუმართავთ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ. როგორ მოულით თქვენ ქვეყანას, როგორ მოულით თქვენ ჩვენს ხალხს, თანამოქალაქეებს, როდესაც ევროსაბჭოში თქვენმა მონათესავე პარტიამაც კი არ დაგიჭირა თხმა და არ მოგცათ ხმა, რისთვის იყავით იქ ჩასული? ინგლისური ენის გასატეხად, რომელიც ასევე ვერ მოაგვარეთ, და ამის ფონზე აპირებთ ვიზა ლიბერალიზაციის მიღებას? ყოველივე აქედან გამომდინარე, სრული პასუხისგებლობით შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ თითოეული დღე, თითოეული საათი ამ უნიათი ხელისუფლების ქვეყნის სათავეში ყოფნისა, ეს არის საგანგაშო და საშიშროებას უქადის ქართულ სახელმწიფოებრიობას.